7 დეკემბერს ზუსტად 2 თვე გავიდა მას შემდეგ, რაც ჰამასი ისრაელში შეიჭრა და იქ ადამიანების ხოცვა შლეტა მოაწყო. ათობით ადამიანი კი გაიტაცა. 2 თვის თავზე ჰამასის ტყვეობაში ჯერ კიდევ რჩება 127 ისრაელელი. მძევლების ოჯახის წევრებს იმედი აქვთ, რომ ევროკავშირი შეძლებს კატარზე ზეწოლის მოხდენას, რათა მათი ახლობლები ტყვეობიდან მალე გათავისუფლდნენ. გატაცებულებს შორის არის იონათანის ძმა ალონი. გატაცებამდე ალონმა ძმას მისწერა, რომ მის სახლში ტერორისტები შეიჭრნენ. 10 o'clock my younger brother alone 10 საათი იყო, როცა ჩემო უფროსმა ძმამ ალონმა გამომიგზავნა შეტყობინება იმის შესახებ, რომ ტერორისტები მის სახლში იმყოფებოდნენ. მითხრა, რომ ჩუმად იჯდა თავის ოთახში. მე კი მიუწერა, რომ ძალიან მიყვარს და რომ ის ძლიერია. ამის შემდეგ მე მასთან კონტაქტი არ მქონია. არაფერი იციან კიდევ ერთი 30 წლის გატაცებული ქალის შესახებ. იამით შტეინბეხერი თავისი დის დორონის გათავისუფლებისთვის იბრძვის. და იმედეთი spoke with my sister. რუსეთ ჩემდას ვესაუბრე, მითხრა რომ ეშინოდა. ის საწოლის ქვეშ იმალებოდა თავის ოთახში. დაახლოებით 11:20 წუთზე ის ესაუბრა დედას. უთხრა რომ ძალიან ეშინოდა, რადგან ტერორისტები მის სახლში შეიჭრნენ და მალევე კონტაქტი გაწყდა. She was very terrified. ორი თვე არაც გატაცებულების შესახებ ოჯახებმა არაფერი იციან, თუმცა იმედი აქვთ, რომ მათ ახლობლებს ძალიან მალე შეხვდებიან.